გაიღვიძე? გამაღვიძე. როგორ გეძინა? არ მახსოვს, მეძინა. მე მეძინა ძალიან კარგად. ხო არა? მოგეწონა ახალი საძინებელი? ის მეორე გაცილებით პატარაა, ხო? აჰა. ხო, ესაა ძალიან კაი. ხო. ნათი, რომელი საათია? ვის ნახევარი? მეაცე სამსახურში უნდა ვიყო და 1 საათის დავიძინებ. მოიცა. საქმე მაქვს. აბა რომელი კაბა მოგწონს, ეს თუ ეს? ორივე კაია. უფრო? არ ვიცი. ერთ-ერთი აირჩიე, ნიკა. ნათი, ხო იცი რომ არჩევა არ მიყვარს. შენ აირჩიე რა. მე რო ვერ ავირჩიე, ამიტომ გეკითხები შენ და რომელი, ნიკა? ორივე მომწონს. დაფიქრდი რა ცოტა ხანი, დაფიქრდი და ისე მიპასუხე რა, ნიკა. კაი. ხო. დაგეძინა? ფიქრობ. რას ფიქრობ? იმას რომ ძალიან მიყვარხარ. ძალიან საყვარელი ხარ. კაბებზე დაფიქრდი? აუ, კაბებზე როგორ დავფიქრდე? გეღვეწები, შეადარე რა, აი კრიტიკული თვალით შეხედე რა. კრიტიკული თვალით? ხო. აი ხა აღარც ერთი აღარ მომწონს. გაგიჟდი, შენ ორივე ძალიან მაგარია. ორივე მაგარია. გემუდარები, აი ეხლა უცებ, აი უცებ აღარ დაფიქრდე, პირდაპირ მითხარი ჩქარა რომელი. ყეთება მარჯვ ვერცხენა. ეს, მოიცა, ეს ფერი რა უფრო მიხდება? მაშინ ეგ. გაგიჟდი, ეს მარჯიელაა. ნათია, რა მნიშვნელობა აქვს რომელს აირჩევ? აირჩიე რა. აუ, ნიკა, როგორ არ აქვს მნიშვნელობა, ნიკა, ეს ორივე კაბა საბერძნეთში ვიყიდე. ორივე ძალიან მომეწონა, ვიფიქრე, ერთს ნათიას ვაჩუქებ და მეორეს ჩემთვის დავიტოვებ, თქო, მაგრამ ორივე ძალიან მომწონს, რა გავაკეთო, მითხარია. ორივე აჩუქე. მერე მე? ორივე დაიტოვე. მერე ნათიას? ნათიას სხვა რამე რო ვაჩუქო? არ მაქვს ეხა რაღაც ეგეთი, რომ ნათიას ვაჩუქო. მაშინ ერთ-ერთი აჩუქე. ძალიან დიდი მადლობა, ნიკა, ძალიან დამეხმარე რა. ნათი, რა გავაკეთო მითხარი? არაფერი, არაფერი. დედაჩემს შევეკითხები. და რომელზეც მეტყვის, კარგია, მეორეს დავიტოვებ. აი ახლა გაიღვიძებს და ვკითხავ. უი, შენები აქ დარჩნენ, ხო ღამე? ხო, მამაჩემი ძალიან დათვრა და ოთომ აღარ გავუშვა სახლში. მე ახლა ტუალეტში შევალ. თორემ მე რიგები იქნება. მამა? ყველამ გაიღვიძეთ? ნათი არ გააღვიძა. ნათიას ღვიძავს უკვე. ოთოს და ნათიას სამზარეულოში ძინავთ. ჩვენ გავისერინეთ სუფთა ჰაერზე, ცოტას ვივარჯიშებთ, ხო? წამ. რა გინდა, ბაბუ, ველოსიპედი? მაგ ველოსიპედს ცოცხალი ცხენი არ ჯობია? რა გინდა ეს სუში ცოცხლურკინა ბიჭო? უხუნ შენ დამეთანხმე და ახლავე წაგიყვან იპოდრომზე და კაი ცხენს გიქირავებ. მერე ცხენს საჯდომას რო ისწავლი, ხო? მერე ერთ ნახტ ინგლისურ ოლახსაც გიყიდი. ბაბუ ყველაფერს გასწავლი, ბაბუ ყველაფერს. ცხენს ხო ისი, შვილო, თავიდან უნდა მიეფერო, მაგრამ ისიც უნდა აგზნობინო, რომ შენ ხარ მისი ბატონი და პატრონი. აბა ყველაფერი უნდა დაგიჯეროს. ხო? კაი გაცვლილი ცხენი კიდე, კაი მეგობარი ჯობია. ბავშვო, ცხენი არასოდეს არ გიღალატებს, იცოდე. ამასობაში ცხენბურთსაც ავაღორძინებ და შენ იქნები თბილისის კენტავრის ცენტრალური თავდასხმელი. ა როგორია თქვი? ა? კაი, წამოდი, კაი, წამოიყვანე ველოსიპედი, კაი, წამოდი. გზესო. ფეხაკრებით გადი ხალხი არ გააღვიძო. კარგი ახლა მორჩი. დროში კი არ გახვიდე? ფერზე ჩაიცვი, ხალხი არ გააღვიძო. ნუ იცი შენ ჭკუის სწავლება. დაკავებულია. ვინ არის ნეტა კაცო, ვინ? მე რა ვიცი. ხო და მოითმინე ცოტა რა, გაეწყობა, გაჩერდი და გათავისუფლდება და მერე გადი. კარის სახელურ შენაწვალებდი? არა. აბა ზანაში გინდა? კი. ხო და მიდი სანამ გაიღვიძა ყველამ რა. აა, კაი. რასა? ვაიმე, როგორ შემაშინა, ნიკა, თითქმის გადაწყვეტილი მქონდა რომელი ამერჩია და ამირი აზრები რა. ერთ-ერთი კაბა აირჩიე და აჩუქე ნათიას. ნუ რა თუნდა ამდენი ფიქრი? რაც გავს ეს ვერ გავიგე ბოლოს და ბოლოს. რა ჯანდაბა? რა ადვილი გონიათ კაცებს ცხოვრება. ჩაცმული ვარ უკვე, ჩაცმული. ხო. და არ დამიწყო ახლა შენ. ისეთური, ესეთური. ხო. დაკავებულია. ლია, რამე უნდა მოიფიქრო. რა მოვიფიქრო, რეზო, რა მოვიფიქრო? ეგრე მოგიხდება. რომ დალევ, უნდა იცოდე სუფრიდან როგორ ადგე. სუფრიდან რომ ავდგე, უკეთეს ადგილზე სად წავიდე? სახლში, საკუთარ სახლში. დაიცადე ეხლა და დაელოდე, გათავისუფლდება და წახვალ. აღარ შეგვიძლია. მოითმინე. შია დილა მშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო. სამწუხაროდ ცნობილი ქართველი მომღერლის თეკლო ნადიკვარიძის ახალი კლიპის პრემიერა ჩვენს ეთერში აღარ შედგება გარკვეული მიზეზების გამო. მაგრამ არ გადართოთ, რადგან სამაგიეროდ ჩვენ ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ, ძალიან საინტერესო და ყველასათვის საყვარელ სტუმართან და ჩვენი დღევანდელი თემა 100 მეთოდი, როგორ გამოვიდეთ ნაბახუსებზე. ჩვენი სტუმარია ცნობილი ქართველი თამადა ბატონი ქაქუცა ყიზილბაშ ერისთავი. ბატონო ქაქუცა, ხშირად ხალხ ხოლმე ნაბახუსებზე, ანუ ეგრეთ წოდებულ პახმელიაზე? მე ჩემო ლამაზებო, ყოველ დილით პახმელიაზე ვარ. ა კაცი ძმაო. ოცა ცოტა ჩაუწიე რა ტელევიზორს. ნათი? შიან არ ადგები შენ? აი რა რო თენდებოდა ძლივ ჩამეძინა მაცადე. კაი. ვიყურებს და უხარია. ოთარ გვიძავს? თითქმის. ასე ამბობ ამ დროს სკოლა. ტელევიზორის ხმა გავიგე და ვიფიქრე გამოვასწრო რა. პახმელიაზე არ ხარ? არა რა პახმელია, მე არ მაქვს ხო იცი? აუ მე კიდე სულ. ხაში არ გინდა? არა, სამსახურში მივდივარ. სამსახურში რა ხდება? არ ვიცი, ორი კვირა არ ყოფილა. აა ხო. საბერძნეთში კაი იყო? აუ კი გასო რა. დედა ხო კარგადაა? არის რა. ეხლა ცუდად ხო არა? არა, მაგრამ ენატრება აქაურობა. ბიჭო, მერე გავაკეთოთ რამე ბიზნესი. გავჭრათ მაყუთი, გადავფაროთ ეს კრედიტი და ჩამოვიყვანოთ რა. მეც მაგას არ ვფიქრობ. მერე ფიქრი რა თუ ნავდგეთ და გავაკეთოთ რა. რა გავაკეთოთ? თონეების ქსელი. კაი რა. რა თონეების ქსელი? ნიკოშ, ცხოვრების აზრი არ ახლა. პური ყველგან და ყოველთვის საჭიროა ბიჭო. ხინშიც და ჭირშიც. თათქარიზეზე 3 თონე რომ მოგვცა. აუ რა მაყუთს დაწერს იცი. რა მაყუთი ნახევარი თათქარიძე პურს არ ჭამს. მეორე ნახევარი ხო ჭამს. და აი ეგენიც რო გადმოვიდნენ დიეტაზე მერე? ნუ ახლა თუ არ გავრისკეთ ეგრე არაფერი არ გამოვა. წარმოიდგინე კაი რეკლამა. ცხელ ლავაშს როგორ ჭამენ ცნობილი ადამიანები. აუ მაგარ ფულს გავაკეთებ დამიჯერებ რა. ძვირია რეკლამა. ფულს ვანიკოს ჩავადებიებ ნუღელავ შენ. ვის ბიჭო ამას? ხო, წუხელ ამბობდა კრედიტი მაქვს აღებული და 30000-ის ჩადება შემიძლია რამე კაი საქმეში. მოდი რა სხვა რამე მოვიფიქროთ რა. ნიკოშ, 5 წელი ამას ფიქრობ. ამაზე უკეთესი ბიზნესი მე ვერ მოვიფიქრე. ვა, დილამშვიდობისა ოთო. დილამშვიდობისა ნათი. როგორ გეძინა? ძალიან კარგად, მადლობა. არა, კაია. ხო, ნიკა წამორა ერთი წუთით საქმე მაქვს. ნათი, საქმეზე ვლაპარაკობთ, მიდი და მოვა. კაი. პალაჟენიას უყენებ, ბიჭო? პალაჟენია ეგრე არ ყენდება. ღიმილით. ერთსაც მოსინჯავ მაინც ყოველ შემთხვევისათვის. უკან. კიდე არ გათავისუფლდა. ახალაია უფრო ადრე გათავისუფლდება ვიდრე ეს საბირფარე შუა სახლში. გიშვენურა კი ხო მითხარ? რა გიშველება? შემოდი ბაბუ. ცოტა დავისვენოთ ახლა. მერე ვისაუზმოთ და მერე სკოლაში წაგიყვან, ხო? ვაჰ, მამა, მიდიხართ უკვე? მიდივართ კი არა, მოვედით. ცოტა გავისეირნეთ, ვივარჯიშეთ. ისე სხვათა შორის შენთვისაც საჭიროა დილით ვარჯიში. მამა, ეხლა ჩემთვის საჭიროა ხაში, ლუდი და ხიკა. აუ, შენ სულ დალევაზე და მხოლოდ ქეიბზე ფიქრობ რა. აბა, რაზე ვიფიქრო, მა? რას ქვია რაზე იფიქრო? იფიქრე ცხოვრების მიზანზე, ცხოვრების წესზე, სამშობლოზე, საფიქრალის მეტი რა არის? ქეიფი და დალევა, მამა, ჩემი ცხოვრების წესიც, მიზანიც და სამშობლო! სამშობლო! ჩემო ლამაზო! ნათი, გაიღვიძე რა. შია, შია ყველას. რომელი საათია? 8. ნუ 11 არ ვიცი. გაიღვიძე რა. აი მე ხო, ეხა შხაპს მივიღებ, გამოვფხიზლდებით. გაჭმევთ რამეს. დედა რა პახმელია ზე. მე კარგი რა. ჩქარა რა ნათი რა ჩქარა რა. ჩქარა თორე დააგვიანდება ბავშვს სკოლაში. გაჩერდი რა თორე. სწორედ იმიტომ, რომ ეხლა ეს აუცილებელი სადღეგრძელოა. ნათიას გაუმარჯოს. მხოლოდ ნათიას და არავის ნათიას გარდა. მადლობა. ასე გემრიელად რო გააფიცხა დილიდან ჩემმა უსაყვარლესმა რძალმა. ასე ტკბილად რომ გამოვყავართ პახმელიაზე, შენ გენაცვალე ჩემო ნათია, შენ გაგიმარჯოს. მადლობა. გაუმარჯოს ნათიას მამა. გაიხარე ოთო, დიდი მადლობა. ვა, ნათი, უჩემოდ გაშალე სუფრა, რა საყვარელი ხარ. ოუ, შენ გაიხარე ჩემო ნათია, შენ გაიხარე. ასე დროს რომ გამომეცხადე, ა? შენ გაიხარე. იცოცხლე დიდხანს და დიდხანს. ეს ყველაფერი მგონი დღეს უფრო გემრიელია ვიდრე გუშინ იყო რა. აი მე დიდი მადლობა მამა. მადლობა შენ შვილო, ყველაფრისთვის დიდი მადლობა. ეს გოგო ძალიან მესაშიშება. მამა, მე უნდა წავიდე, სამსახურში მაგვიანდება. ნიკა, ხო, მოიცოდე, მოიცვი რამე, ხო? მეც უნდა წავიდე, ბავშვ სკოლა ეწყება. მამა, შენც თლად მოიცვი. ბაბუ, ბაბუ. შემომხედე. მოიცადე ესე, გადი. მოიცვი იქ არის. აბა, რა სადღეგრძელოზე გავჩერდით? მორჩა სადღეგრძელოები რეზო. თქვენც უნდა წავიდეთ. კაცო, ეს ჩვენ მივდივართ, თორე თქვენ დარჩით, სად მიდიხართ? რეზო გააგრძელე. არა, ვახო, გადაუდებელი საქმე აქვს რეზოს და უნდა წავიდეთ. რა ხდება ბატონო რეზო? ხო, ცოტა ლიასთან საქმე მაქვს, უფრო სწორად ნორასთან. ნორა ვინაა? ნორა დედაჩემია. ნათი, მე შვიდზე მოვალ. გაკოცე, აბა, ჭკვია ნათი. დედა, აბა, ბედნიერად. აბა შენ იცი. აბა თუ რამე დაგჭირდეს დამირეკე. კი, დედა, კი. აი მე ეს კაბა ძალიან ლამაზია, მაგრამ ის მეორე უფრო კარგი. ვიცი დედა, მადლობა. აბა კარგად, ბედნიერად. ჩემი გემოვნების ორივეს კოცნი, აბა კოცნი, აბა თავს მიხედეთ. კარგად. დიდი არაფერი არ დაგჭეს, მიდი. დამირეკე. კი, დედა, კარგი. მოიცადე დედა. ყველანი წავიდნენ? ხო, ავალაგო? ალაგება მარტო ხო არ დავლე. კარგი რა ოთო, რამ დილაუთენიას დალევა რა. ნათი დაიმახსოვრე, დალევა და ქეიფი აფთიაქებითა 24 საათიანი. ნათი, მოგეხმარები ალაგებაში. არა, ნათი იყავი რა, მე ავალაგებ რა. ხო და ორივე ერთად რო ავალაგებთ, უფრო მალე იქნება. არ უნდა ამას ორი ადამიანი, მე ავალაგებ. მოდი, მოგეხმარები. ეს თეფშები აქ არ დაალაგო, იქ წაი. აჰა, კარგი. რას აკეთებ? ჭურჭლის სარეცხი მანქანა არ გვაქვს? ჭურჭლის სარეცხის მანქანა სპეციალურად არ დავაყენებინე. რატომ? ამბობენ კარგად ვერ რეცხავსო. ვინ გითხრა, ვინ მოგატყუა? რა ვიცი, ესე ამბობენ. ჩვენ გვაქვს სტახანოვზე და ფანტასტიურად რეცხავს. ალბათ კარგად რეცხავს, მაგრამ ამბობენ, რომ ხელით გავლება ჭირდება კიდევო. ვინ მოგატყუა, ნათი? ჭურჭლის სარეცხის მანქანა უნდა ვიყიდოთ აუცილებლად. ვიყიდოთ აუცილებლად. რა ხდება, რას აკეთებ? ჭურჭელს ვრეცხავთ. თქვენ კი რეცხავთ ჭურჭელს, მაგრამ მე რა ვქნა მე? შენ სამსახურში წადი. სამსახურში რა ვაკეთებ? რა უნდა აკეთო და ირეპეტიციე. ყველას ძინავს და მარტო ხო არ ვირეპეტიციებ. ხაში. ხინკა. მოდი უშენ გენაცო. ნათის სარეპეტიციოთ მივდივარ. საწავიდნენ, ა? ლუდის დასალევად. ყავა გინდა? მინდა კი არა, მჭირდება. ხო და ყველაფერი დავალაგოთ და დავლიოთ. მოყევი, აბა, როგორი იყო საბერძნეთში? რაიმე არაჩვეულებრივი ნათი, ულამაზესი ძველი ქალაქები, პატარა კუნძულები, ეს ოქროსფერი ქვიშა და ეკონომიკური კრიზისის გამო იმხელა ფასდაკლებები ტანსაცმლის მაღაზიებში, რომ თავი სამოთხეში მეგონა. მართლა? ხო. ხალხი? ხალხი სხვათა შორის ძალიან ნორმალური. ნუ, ერთმორწმუნე ქვეყანაა მაინც. ზღვაზე გადიოდით? ცოტა ხნით. დედამ გვითხრა აქ ცუდი მზეა და მაინც დიდხანს ნუ გაჩერდებითო, თან ხო იცი, თაფლობის თვეში მაინც მზე არ ვარგა. ხო, არ ვარგა. მაგრამ საღამოობით სერინობდით პლაჟზე და არაჩვეულებრივი იყო, ისეთი ლამაზი იყო მზის ჩასვლა. აი მე კინაღამ გავგიჟდი, ძალიან მაგარი იყო. აი მე რაღაცა მომინდა ეხლა ზღვაზე. შენ არ ხარ ნამყოფი საბერძნეთში? არა. რატომ? მე რო გავთხოვდი საზღვარგარეთ კი არა, ბათუმში ვერ ჩადიოდა ხალხი. მერე ბავშვი გავაჩინე და ვის დაუტოვებდი პატარას. მერე ეს ვალები, კრედიტები და ლამის სახლი დავკარგეთ. მერე ნათელა წავიდა. ხო, მთელი ოჯახი მე გადმომაწვა. საბერძნეთი კი არა, ნინაკა გელბახიანის შოუსთვის აღარ მიყურებია რა. რას ამბობ? ესე იგი თეკლა ნადიკვარიძემ რო პირდაპირ ეთერში იმშობია რა, არ გინახავს? აი მე ეს ფეისები არ შემიძლია რა. ნუ გასაგებია, კარგია რომ ფეისი ხარ, მაგრამ მარტო ფეისი ხო არ არის არა? ფეისის გამო სახე ხო არ უნდა დაკარგო. ნათი იცი რა ვქნათ? გაისად მთელი ოჯახი წავიდეთ საბერძნეთში, ხო ერთად ყველანი. ოთო თუ დავძარი ადგილიდან? იცი რა, აქედანვე შეუთანხმდი და უარს აღარ გეტყვის. აი ძალიან სთხოვე რა, კარგი რა, ოთო 15 წელია შენი ცოლი ვარ თქო და ერთი ზაფხული მაინც მაჩუქე თქო. მით უმეტეს საჩუქარი არ უნდა უხსენო, საჩუქარი ქრთამიაო იძახის. 15 წელია ცოლ-ქმარი ვარ და ჯერ ჩემთვის არაფერი უჩუქებია. ვა! ნიკა რო არა ეგეთი? ნიკა დედამის გავს. ვაიმე ნათელა იცი რამდენ რამეს მიგზავნის საბერძნეთიდან. თქვენი ქორწილისთვის გამომიგზავნა ულამაზესი კაბა, მაგრამ ფოსტამ დააგვიანა ჩამოსვლა და ვერ მოვასწარი ჩაცმა. მეც მაქვს შენთვის ჩამოტანილი საჩუქარი. მართლა? ხო. რა საყვარელი ხარ, ნათი. მადლობა, ნათ. აი ხლა ყავას რო დავლევთ, შევალ ოთახში და გამოგიტან. დიდი მადლობა. არა, რისი მადლობა, კარგი რა, ნათი. და ოთო ვის გავს? ვახოს, მამამის. ნათი. მართლა ვახოს ვალების გამო წავიდა დედა საბერძნეთში? აბა ნათელა ხო არ აიღებდა ვალებს. მოიცა და ვახოს კრედიტი რაში დაჭირდა? ვახო ხო გიჟდება ცხენებზე, ჭკუა ეკეტება. ხო. აიღო პროცენტიანი ვალი, გააკეთა ცხენბურთის გუნდი და აი ამიტომ. არ გადამრიო. ხო, ნათელა კი ვეუბნებოდა, რომ ამ ორი კაპიკით გავფართოვდეთო, ორი ბიჭი გვყავსო, აგერ ქეთუსიას ბინა შემოვიერთოთო, მაშინ ყიდდნენ ეგენი ამ ბინას. აუ, ახო გაგიჟდა რას ამბობ, ყველაზე მაგარი ბიზნესი ცხენბურთიაო, მარტო ტელეტრანსლაციებით ამოვიღებ ამ ფულსო, არისტოკრატები თამაშობენო. გავარდა იყიდა ეს რაღაც ცხენები, ბურთები, ჯოხები, რა ვიცი, 1000 სისულელე რა. და გააკეთა ცხენბურთის გუნდი. მერე საზღვარგარეთ ვეღარ წაიყვანა, იმიტომ რომ ფული აღარ დარჩა ვახოს. და საქართველოში კიდე მეორე ცხენბურთის გუნდი არ არსებობდა და ვისთან ითამაშებდნენ. მერე ისო გაკოტრდა ვახო. ხელფასებს ვეღარ უხდი და გაექცნენ ცხენბურთელები. მერე მოგვადგა მევალე და გვასახლებდნენ ამ სახლიდან. ვაიმე, რას მეუბნები, ნათ? აუ, თათქარიძეზე ბინის დაკარგვა როგორია? რაღაც საშინელებაა. თან ქვემო თათქარიძეზე. მერე ამათმა ბედად ვიღაც ახლობელი ნახეს ჩვენებმა და ბანკიდან გამოიტანეს 10 წლიანი კრედიტი. წავიდა ნათელა საბერძნეთში და იქიდან იხდის. ნათი. ნათ, მე სანამ გავთხოვდებოდი, გავიგე, დედა ჩემს უთხრეს. ვახო და ნათელა გაშორებულები არიანო. აა. ეგ რა იყო, იცი? ხო. მოკლედ, ვატონას სკოლის ფსიქოლოგმა გვირჩია, რომ ნუ მაინცო თათქარიძე არისო და ბებია წავიდა საბერძნეთში სამუშაოთო, ნუ ტეხავსო რა. ხო. კლასელებმა რო არ დასცინონო რა, სტრესი არ მიაყენონო, უბანში არ თქვათო. თქვითო რომ უბრალოდ ვახო და ნათელა ვერ შეეწყნენ ერთმანეთსო და ძალიან ჭკვიანები არიან ეს ფსიქოლოგები რა, მაგარი. ეს ძალიან მაგარი სპეციალისტია. ნათ. ისე ძალიან მაგარი იდეა ქონია დედას. რომელი? აი, ქეთუსიას ბინის შესყიდვა და გაფართოვება. ზუსტად ესეთი ბინა უკეთესი რემონტით. რაც ცუდია რო აღარ ყიდიან. მაგრამ მგონი მალე გაყიდიან. მართლა? ვა! მოგიყვე მაგათი ამბავი? აუ, რა საყვარელი ხარ ნათია, მაგარი. მოკლედ, ეს ჩვენი მევალე გასახლება სახლიდან და ვალები და კრედიტი, ნუ ხო მოგიყევ ეს? კი, ვიცი. ქეთუსიას რომ გაუგია, რომ ჩვენ ვყიდდით ბინას, ჩუმად ვანიკოსთვის გამოუტანინებია სესხი ბანკიდან და ჩაუდიათ თავისი ბინა. არ გადამრიო. რისთვის? გაფართოვება უნდათ თვითონაც. კი, მაგრამ რამდენი ცხოვრობენ სახლში? ვანიკო, ქეთუსია და თაკა, სამნი. და რა თუნდათ ეს გაფართოვება? თაკა რომ სრულწლოვანი გახდება, დამოუკიდებელ ცხოვრებას მიეჩვიოსო, თუ რაღაცა სისულელე რა. რა სისულელე? სისულელე რაღაც. ხო. და მე ჩვენ ხო აღარ გავყიდეთ ეს ბინა და იმეთმა რა უქნეს ამ ფულს თუ იცი? არ ვიცი რა. ესე იგი, დაიწყეს გრიალი საზღვარგარეთ დასვენებებით და ცენტრიდან მანქანების გამოყვანები, ახალი ტელეფონები, ლეპტოპები, დაბადების დღეზე ფეირვერკები, ჯერ მარტო სახლის ტელეფონის ნომერში $3000 გადაიხადეს. 2 22 22 23. ფული სულ დახარჯეს ხო? არ მგონია. გახსოვს გუშინ მთვრალი ვანიკო რო ამბობდა. ერთი 30000 ჩავდებ რაღაც პატარა ბიზნესშიო და ქეთუსია რო ჩქმეტ და გაჩუმდიო. დავინახე. ხო. აი მაგდენი ექნებათ დარჩენილი. ან ცოტა უფრო მეტი. ხო იცი რა, ეგენი არც ერთი არ მუშაობს და ყოველთვე ბანკში 2000 იხდიან. ნუ კრედიტია ხო? ნუ სადღაც დაახლოებით წელიწადნახევარში გაუთავდებათ. მაქსიმუმ 2 წელიწადში. ნათი, ესე იგი ამ დროისთვის ჩვენ ხელში უნდა გვეჭიროს ფული და ეს ბინა უნდა ვიყიდოთ. ხო. მიხვდი ეხლა, რატო არ ვარ საბერძნეთში ნამყოფი და ჭურჭელს ხელით რატო ვრეცხავ? აგროვებ? მე არა, მაგრამ არც ვახარჯინებ რა. ვის? ნათელას. მაიმე, ნათელა აგროვებს? მგონი, ნუ ზუსტად არ ვიცი. რა საყვარელია დედა? ნათია, მოკლედ ეხა ეს ყველაფერი რაც მოგიყევი, გთხოვ ჩვენში დარჩეს. რა სისულელე, ნათი, რა სისულელე. გეფიცები, აქ ცხენია. აი მე რომელი საათია ეხა? აი მე სადილი უნდა გავაკეთო. აი მე რაც გინდა ნათი, სადილი გუშინ იმდენი რაღაც მოამზადე, დღეს შევაცხელოთ. ნათია, ყველაფერზე ეკონომია არ შეიძლება. თათქარიძელი ხარ უკვე. ვახო მითხრა გუშინ რომ ჩაშუშული გააკეთეთო და მე გავაკეთებ. იცი? დაახლოებით. ნათელას რეცეპტით უნდა იყოს. ხო და შენ მითხარი და მე გავაკეთებ. წავალ ახლა მე საჩუქარს გამოგიტან. მერე შენ მე ჩამაწერინე იგრედიენტები, მე მარკეტში ჩავირბე, ყველაფერს ამოვიტან, შენ მანამდე წამოძიგი ცოტა ხანი დაისვენე. ხო გუშინ მთელი ღამე გაათენი არ ზინები. შენ ძალიან საყვარელი ხარ. მოიცა ახლავე გამოგიტან საჩუქარს. ნათი. ო. ეს შენ ჩემგანი. შანელი ნომერი 5. ხო გიყვარს კლასიკური სუნამოები? საიდან მიხვდი? რა ვიცი, რაღაცნაირად მივხვდი. სასწაულია პირდაპირ. ხო, იცი ნათია, მგონია რომ მთელი ცხოვრება გიცნობ. მოდი ახლა ჩაშუშულის რეცეპტს გეტყვი. აჰა, კარგი. ხბოს ხორცი. პამიდორი. ხახვი არ გინდა გვაქვს. მწვანილები? მწვანილებს ნათელადეი და არ უკეთებს. ამათ ესეთი უყვართ. აა, გასაგებია. მე ახლა ჩავირბენ მარკეტში, მალე ამოვალ, შენ წამოწექი დაიძინე, ხო ნათი, დაისვენე. დროებით. კარგი. ვა! ვაი, კეთუსიო, როგორ ხარ? კარგად. მიდივარ, ჩავირბენ და ამოვალ. კარგად დროებით, კეთუსი. ნათი, რაღაც უნდა გითხრა. გუშინ ვანიკომ ხო ბევრი დალია თქვენთან? სახლში თაკა რო არ დახვდა გაჭედა. სად არისო? მე უთხარი რომ დაბადების დღეზეა თქო. თავი მოიკლა, გინდა თუ არა უნდა აბაკითხო. აკითხა მთრვალმა, იქაც დაულევია ბავშვებთან ერთად, უმღერია, უცეკვია, თავზე დაუმხია ყველაფერი, გესმის? და შეარცხვინა თაკა. არ გადამრია. ხო. დეპრესიაშია ბავშვი. სკოლაში არ წავიდა. ბავშვები დამცინებენო. ბევრი რო აღარ ვილაპარაკო, მე გადავწყვიტე, რომ ტელეფონი უყიდო. მართლა? ხო. დეპრესიაშია და რა ვქნა? მოკლედ, რა მინდა რომ გთხოვო. ფული კი მაქვს, უბრალოდ ვანიკოს აქვს. მაგრამ რო ავიღო, მიხვდება რომ ვიცი სადაც აქვს. ხო ხვდები არა? არა მე ავიღებ და ვერც მიხვდება ვერაფერს, მაგრამ რომ მკითხავს, ფული საიდან გქონდაო, ხო არ ვეტყვი იქიდან ავიღე თქო, მიხვდება რომ ვიცი სადაც აქვს, ხო ხვდები არა? ამიტომ ვიტყვი რომ ვითომ შენ მას ეძღე. კარგი? და შენც უთხარი ვანიკოს რომ ბავშვი ძალიან ცუდად იყო თქო. შენ ვერ დაგელოდა და მე ვასეცხე თქო, კარგი? რა პრობლემაა? ჯიგარი ხარ? ხო. რა გჭირს, ხო ხარ კარგად? უძილო ვარ. გაწყენინა ვინმე? კი მაწყენინა. ოდა? ნათიამ. მართლა? აბა მომიყევი. საბერძნეთიდანო. ხო. საჩუქარი ჩამოგიტანეო და ნუ აი. და შეხედე რა მომცა. აი. ეს მე არ ვაჩუქე გუში? აი რა ქაჯობა ნაჩუქრის ჩუქება, ამიხსენი რა. ხვდები რა დღეში ვარ? არ გეწყინოს, მაგრამ ძალიან გაღმელია ეს გოგო. აი არა და ისეთი რაღაცები მოვიყენე, ისეთი რაღაცები გავანდე. მარტო ძალიან ახლობელს რომ გაანდობ ადამიანი. ტეხავს. მე ვიცი როგორ გადავხდი ამას სამაგიეროს. ეჭვიც არ მეპარება. მომიცი მე წავალ ახლა. და ხო იცი, შენი ვალი მაქვს. კაი წავედი. კაი. ვაიმე, რა არის ეს? აი ამას ნამდვილად არ მოვითმენ. რას არ მოითმენ? მომისმინე, უნდა ვილაპარაკოთ, ნათია. რაზე უნდა ვილაპარაკოთ? ძალიან ვარ შენზე ნაწყენი. აა, კიდევ შენ ხარ ჩემზე ნაწყენი? არა, ვიცი რომ შენც ნაწყენი ხარ, მაგრამ წყენის ჩუმად დამალვა ჯობია პირდაპირ ერთმანეთს უთხრათ მწარე სიმართლე. მიდი დაიწყე. ჯობია შენ დაიწყო. დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული ვარ. კარგი. ნაჩუქარის ჩუქება ძალიან ცუდი საქციელია. ძალიან ნაწყენი ვარ შენზე, ნათია. მომისმინე ახლა, ნაჩუქარის ჩუქება მაინც ჩუქებაა რაღაცის და მოპარვაზე გაცილებით ძალიან კარგი საქციელია. რა? რა? რა და არ ვიცი საიდან იცოდი რომ კაბა მქონდა შენთვის საჩუქრად, ეტყობა ნიკას წამოცდა ან დედაჩემს, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ჩემს ოთახში დაუკითხავად შესვლა და ჩემი ნივთის მოპარვა ძალიან ცუდი საქციელია. მე რას ლაპარაკობ? საერთოდ ვერ ვხვდები. აი მე ხლა გავგიჟდები, ნათია, რატომ მომპარე კაბა? გაგიჟდი გოგო, რა კაბა მოგპარე? აი ეს კაბა მომპარე, რომელიც გაცვია. ეს ნათელამ გამომიგზავნა თქვენი ქორწილისთვის და ფოსტამ დააგვიანა ჩამოსვლა და ვერ მოვასწარი ჩაცმა. აიმე. ნათელამ ზუსტად ასეთი კაბა გამოგიგზავნა? დედამ. აი მე აღარც კი ვიცი რა კითხა, ძალიან მცხვენია. სიმართლე, მწარე სიმართლე მითხარი ნათია. ნათია მომისმინე, საბერძნეთში რო ვიყავი, ორი კაბა ვიყიდე. ერთი შენთვის და მეორე ჩემთვის, მაგრამ ორივე ძალიან მომწონდა, ამიტომ დამენანა შენთვის ჩუქება. ამიტომ გაჩუქე ის სუნამო. მაპატიებ? ჰა? მოვედით კაცები სახლში. გაჭამეთ რამე. მოდი ჯერ ამათ მივხედოთ. კარგი. მოვედი, დამშია. მიდი ნიკა, ჭამე, გაშლილია სუფრა. ნიკა. ნათი მშია. შენ კიდე გშია? გზაში მომშივდა რა. თან კაი ამბავი მაქვს. ნიკუშ. ვანიკოს ველაპარაკე და მე მგონი გამოდის თონეების ქსელი. რა თონეების ქსელზე ლაპარაკობ? მერე გეტყვი მა. ორშაბათს უნდა შევხვდეთ და ბიზნეს გეგმა დავალაგოთ. ნათი მაპატიებ? გაპატიებ თუ შენც მაპატიებ? რას? აი ამას ახლა ნახავ. ნათია. ჩაშუშული ვინ გააკეთა? მე გავაკეთე, მამა. მერე? მწვანელები რატო არ არის? იმიტომ რომ ნათელას დედას რეცეპტით მწვანელები არ უნდაო. ნათია. ბატონო. მობზანდი აქ. მოდი შვილო დღის შემდეგ ასე მოვილაპარაკოთ. საჭმელები გააკეთე ხოლმე შენ და მერე თუ საჭიროა გააცხელოს ნათია. მოვილაპარაკეთ? კარგი, ვახობიძია. ძალიან კარგი. დედა სკაიფში. მართლა? ნათი ვილაპარაკე. ვა, როგორ ხართ ნათელა და იდა? აბა ჩემო ნათიებო, როგორ ახართ? როგორ შეეწყვეთ ერთმანეთს? კარგად. ძალიან კარგად. ნათია ხომ გეუბნებოდი, ნათია ძალიან კარგი გოგოა თქო. კი, მეუბნებოდით. დიახ. ნათია შენც ხომ გეუბნებოდი, ნათია დასავით შეგიყვარდება თქო. კი, მეუბნებოდით. ხომ შეგიყვარდათ უკვე ერთმანეთი? კი, ძალიან. ისეთი განცდა მაქვს, თითქოს მთელი ცხოვრება ვიცნობ. ხო და ძალიან კარგი შვილებო, სულ ასე ტკბილად და თბილად იყავით ერთმანეთში დებივით.